Facebook-ზე რასაც დავწერა აი ელემენტარულ რაღაცას, ისე გრევე ხდება მითქმა მოთქმის, რომ ეს საძაგელი გომბიო, ეს საზიზღარი გოგო, ეს არც ხვენს ყველაფერს, მამამისი ცოცხალი იყოს თავში ხელებში, მაგრამ არ არის ცოცხალი, აი ცოცხალი ყოფილიყო, ხო გადაყვებოდა თავის შულს რაღაცები. არ ვიცი, მეცინება ხოლმე მართლა სერიოზულად ვერ აღვიქვამ, როგორ გინდა ეგ სერიოზულად აღიქვა რა. უბრალოდ ისეთი გავხდი, აზიზი გავხდი. ჩემ პირად სივრცეს წმენდ ყოველჯერზე და ვცდილობ, რომ ის მოვახდინო, გაფილტვრა მოვახდინო, არავის ზედმეტად აღარ ვუშვებ. არც ის მიფიქრი არასდროს, რომ მოდი ამ საკითხებზე ვილაპარაკებ მეთქი. არასდროს. რასაც ვფიქრობ, იმას ვამბობ ყოველთვის და არამც და არამც, არაფრის დიდებით, არასდროს არ შევიზღუდა ჩემ კეთილნებას, იქნება ეს სათქმელი თუ გასაკეთებელი. ორი წელს ვიყავ, როდესაც ჩემს მეგობარმა მკითხა, მიგდა რომ გამოხვიდე და უთხარი რომ არტისტი. შეიძლება სუბიექტურობას ჩამითვალოს ვიღაცა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ობიექტური ვარ, როცა ვამბობ, რომ ალბათ ყველაზე ბედნიერი ბავშვობა მქონდა და ყველაზე მნიშვნელოვანი მონაკვეთი არის ჩემი ცხოვრების, იმიტომ რომ თუ რამე კარგი მაქვს, ვთვლი რომ ზუსტად მაგ პერიოდის დამსახურება არის. ცოტა ეგოისტი და საზღარი ბავშვი ვიყავ, მახსოვს ესეთი ეპიზოდი, სადარბაზოში რომ ამოვდიოდი ხოლმე სახლში დაბრუნებული ეზოდან და გვერდით მომყობოდნენ მეზობელი ბავშვები, სანამ თავიანთ სართულზე გზას გააგრძელებდნენ, მე მიწევდა ხოლმე კარის გაღება, იმიტომ რომ მე მათ ქვემოთ ცხოვრობდი და დიდხანს ტოვებდი ხოლმე კარს ღიას დამშვიდობების მომენტში, რომ დაინახათ ჩემი სახლიდან გამოსული კარგი პონტი, როგორ უკრავდა мама ჩემი პიანინოზე, დედა ჩემი როგორ თხიდა ფეიხოას, რომ გაეკეთებინა ნამცხვარი ან ხილფაფა და მთელი ეს არომატი და მთელი აი ეს განწყობა, რომ გადასულიყო სხვა ბავშვებს, ცუდია. რაღაც მომენტში ალბათ ქვეცნობიერად მინდოდა რომ შემეხარბებინათ რაღაც, არ ვიცი, დამენახებინა რომ რა კარგი ოჯახი მყავს მე. Sex and the City არის ჩემი საყვარელი სერიალი და იქ არის ესეთი პერსონაჟი Mr. Big. და როდესაც კენდის ბუშნოლს კითხეს, რატო დაარქვეს შენ პერსონაჟ Mr. Big რა? იმიტომ რომ არიან ჩვენ გარშემო ადამიანები, რომლებიც რომც არაფერს არაკეთებენ, რომ დადიან შენ გარშემო ოთახში, აცნობიერებ, რომ ის დიდი, ანუ შეგრძნება გაქვს, რომ ვიღაც ძალიან დიდი დადის რა. მამა ჩემი იყო ეგეთი ტიპი, აი ძალიან დიდი იყო, აი ყველაფრით, ხემის ტერფამდე. ყველაზე კარგი ტიპი იყო ჩემ ცხოვრებაში, ვისაც ვიცნობდი საერთოდ. ყველაზე დიდი მეგობარი და ესეთი ძალიან კარგი. ახლა ნუ მიჭირს ამამა, ჩემზე ყველაზე მეტად მიჭირს ხოლმე ლაპარაკი, იმიტომ რომ ყოველთვის ზედმეტად აღმატებით ტონში მიწევს საუბარი. ჩემი და ჩემი ძმა, რომლებზეც მასწავლინენ მთელი ბავშვობა, რომ უნდა მიყვარდეს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ყველა წავა წამოვიდა ესენი იქნებიან და ესე მაქვს დღემდე დარჩენილი, რომ ჩემი დიდ და ჩემი ძმით იწყება ყველაფერი და არ თავდება არასდროს. და დედა ჩემი, რომელსაც დღემდე სულ ჩხუბობ, იმიტომ რომ აბსოლუტური აცდენა გვაქვს, მაგრამ ძალიან მიყვარს.